Claudio's proposal, no vines, and it's a high motion. They are the real quick, he said he did not agree. I'll see the lot of the motion. They say, train what? Samotamashi, train a shell, Ramotamashi, it's not philosophy, Barcelona's Tamashi, I said. I'll tell you, he will put them here, over the city, over the task on position. I'm a good, it's so this, no, I don't know, she does. I was talking to the guy, it says, Talia Mishnolovania is Roykos Gasas Rulli, or Mexi, as reflexes, Talia Mishnolovania. Gadas was. Hazas, Talia, Partoniori, Gasnili, Robo. სწავლება არის მოდულურად, აღარ არის. ერთი ამას უთქვით ეს UEFA-ს კონვენციის მიხედვით. იცით რომ ჩვენც თანას დაინერგა ესეთი სწავლება და ეს არის საინტერესო რომ ჩვენ უკვე ერთი წელი შესრულდა და არის ძვრები რა ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენელები გაიზარდნენ თვითონაც მათაც რომ გაესაუბროთ და რომ შეეკითხოთ თუ რა მოხდა აი ამ პერიოდის განმავლობაში თვითონაც მოგახსენებენ თუ რა იყო მნიშვნელოვანი როგორ წავიდნენ წინ რა როგორ გეგმავენ ვარჯიშს როგორ გეგმავენ თამაშს რა ახალ მიმართულებები შეისწავლეს და ეს არის ძალიან საინტერესო ჩვენ თვითონ არ გძნობდა არიან ტუტორები რომლებიც უშუალოდ მათი ხელმძღვანელები არიან და მათი მხრიდანაც არის ის წარმოდგენები და ის მონაცემები მოძიებული და მოტანილი რომ მწვრთნელი აღარ არის ის რაც იყო რა და უშოთ აი ეს მონაწილე ალიცენზიაზე მოსული მწვრთნელი აღარ არის ის რაც იყო და მათ რამოდენიმე საფეხურით წავიდნენ წინ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ალიცენზიის ახალი ფორმატი. ყველანი ჩართული ვართ და მიმდინარეობს აი ჯგუფებს შორის მუშაობა. ყველა იმ ტაქტიკურ ნიუანსს განვიხილავთ, რაც ფეხბურთისთვის საჭირო არის და ამაზე ანალიზი კეთდება და ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მივიწევთ რა და ძალიან მნიშვნელოვანია ფედერაციის მიერ შემუშავებული ეს ფორმატი როგორც ჩვენებისთვის და იმედია რომ მალე შედეგს გამოიღებს. რა თქმა უნდა ეს დღეს და ხვალ არ უნდა ველოდოთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ჩაყრილი საფუძველი.